რა მხელაა შენი? ვაიმე ძალიან დიდია. დოქტორ დარე, ვისი ვულკანი ამოიფრქვევა? ნახოთ. ნახოთ. ვისიც არ ამოიფრქვევა, ის წააგებს. კი ბატონო. ბავშვებო, გვიწერთ რა სურვილი შეასრულეს წაგებულმა. კაი, დავიწყო? კი, მიდი ვეზუვი. ამოდი, ამოდი. ვაუ! ვაიმე. კაი, შენი ჯერია. ეს რა არის, გოგო? აუ, ლურჯი ფერი ძალიან მიყვარს. ამოდი, ამოვიდა. ძალიან სწრაფად ამოდის. ამოვიდა. კაი, ჩემი ჯერია. ეს რა მხელაა შენი? ვაიმე ძალიან დიდია. ეხა. აუ, აღარ ჭამს აქეთ არაფერი. მოდი, მოვაშორებთ აქ. ქაფიანი ვარ. შემდეგი იყოს წითელი. მიდი. აბა ვნახოთ, ამოდი, ამოდი. მოდის, მოდის, გადავრჩი. ძალიან ლამაზია. კაი. ძალიან. ვაიმე რა მხელა. ეს მართლა ვულკანია, გოგო. არა ვდგე, მოიცადე. არა ვდგე. შენია. არა ვდგე. ყვითელი? ეყოფა. აუ, ამოდის. აუ, ესეც ესეც ამოვიდა. შენი საყვარელი ფერი რომელია? ლურჯი. ჩემიც ლურჯია, მაგრამ მწვანეც მომეწონა და ყვითელიც მომწონს. დარე, ერთ-ერთი არ ამოდის, ხო? ხო. და არ იცი რომელი? არა. მართლა არ იცი? არ ვიცი. რომელი ავარჩიო, ლურჯი თუ ეს რა ფერია, წითელი? აა არ ვიცი. იმედია შენც არ იცი. ჩემი საყვარელი ფერი რადგან არის ლურჯი, მოდი ლურჯს არ ავირჩევ და წითელს. არა, რა თქმა უნდა ლურჯს ავირჩევ. არ მოდის, კაი რა. ეს იყო ფეიქი? აუ, მეგონა რა იყო. კაი, აბა შევამოწმოთ, იქნებ ეგეც არ არის. რა იქნებ, აბა რა არის, ნახე დარე? ე? არ ამოდის, ხო ხედავ, ამოდის? რა არ ამოდის. ეს რა ფერია? ეს ნამდვილი ვულკანია. ყველაზე მაგრა ეგ ამოვიდა. ვაუ! ვა. გადაფარა ყველაფერი. ბავშვებო, მსგავსი ასეთი ვიდეოებისთვის დაგვაფოლოვეთ და დაგვიწერეთ შემდეგში რა გავაკეთოთ. და ასევე დაგვიწერეთ რომელი ფერი მოგეწონათ. აი რომელი არ ამოვიდა. <laughs> რომელი ფერი მოეწონათ, რავი. ლურჯია, ლამაზი და ყვითელი. დაგვიწერეთ. მაგრამ ყველაზე დიდი ეს იყო.